მანჩხუთის დამბრდობის ყოფილი თანამშრომელი ნინო მშვიდობაძე დამბრდობიდან პირადი საქმის დატანას ვერ ახერხებს. მას საქმის დატანის შესახებ განაცხადის რეგისტრაციაზე უარი განუცხადეს და პირადი საქმე ამდრომდე ლანჩხუთის დამბრდობაში ინახება. ნინო მშვიდობაძე დამბრდობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი თანამდებობაზე 2009 წლის ოქტომბრიდან 2012 წლის ივნისამდე იყო. იგი მიიჩნევს, რომ სამსახურიდან უსამართლო დაითხოვეს და საქმის ოზურგეთის სასამართლოში დასაჩივრებას აპირებს. დამბრდობის წარმომადგენლები ტელეკომპანია მეცხრე არხთან კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა დამბრდობის გრუპს დამბრდობაში შესვლის უფლებაც არ მისცეს. გამომდინარე იქიდან, რომ არ ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებასა და ბრძანებას შემაქვს არჩევი ოზურგეთის სასამართლოში, თუმცა მანამდე სურდა, რომ ყველაფერი ამ საქმესთან დაკავშირებით მიმეღო ოფიციალურად წერილობით სახით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან. რამდენიმე წუთით მოვითმინე, დაველოდე და ისევ ვიბრუნდი უკან, რომ მენახა იყო თუ არა გატარებული რეგისტრაციაში განცხადება და აღმოჩნდა, რომ არც ჩემი განცხადება ადგილზე და არც კანცელარიის უფროსი.